გამარჯობა. დღეს მოგიყვებით ციგნის ჩვენwart საქართველოს მეორე თავზე. ამ თავში განხილული გვაქვს განათლების, სამართლის და თანასწორობის მდგომარეობა დღევანდელ საქართველოში. ეს ჩვენეული შეფასება და იმიტომ შევარჩიეთ ეს სამი წნება რომ ქვეყნის განვითარებისთვის არსებითად მიგვაჩნია. განათლების დონე სახელმწიფოში დაბალი და არათანაბარია. განვითარებულ ქვეყნებთან შეダーებით და ბევრ განვითარებად ქვეყანასთან შეダーებით. უხარისხო განათლება 100 000ობით ადამიანის სწორებას აზიანებს, რადგან ისინი ვერ ახერხებენ ხარისხიანის სამუშაოს,ოვნას რაც მათ სწორობის ხარისხზე ნეგატიურად აისახა. ეს ასევე ასუსტებს ქვეყანას, რადგან აძნელებს ას აკნინებს შესაძლებლობას, რომ გავზარდოთ პროდუქტიულობა და გავაძლიეროთ ეკონომიკა, რაც თავდასვის, ჯანდაცვის და ბევრი სხვა რამის საფუძველია. დაbali განათლების რო შევაფასოთ, თქვათ განათლება როგორია სხვა ქვეყნთან შედარებით, ამისთვის გვჭირდება ობიექტური საზომები და ასეთი საზომი არის pizza, pizza-ს კვლევა, რომელიც 4 წელიწადში 3-4 წელიწადში ერთხელ დარდება, ახლახან გამოქვეყნდა 20-22 წილის შედეგები და შანსი, რომ საქართველოს საქართველოს დგომარეობა ისედაც არასახარბიელო 4 წილის წინანდელ დგომარებასთან შედარებით კიდევ უფრო ცოტა გაუარესებულია. შანსი, რომ საქართველოს მოწავლეების განათლების ხარიში ნუშნულინა ჩამორჩება ყველა ასპექტში განვითარებული ქვეყნების საშოვო მონაცემებს და ასევე ჩამორჩება პოსტსაბჭოთა ქვეყნების თანატოლების მომზადების ხარიშს იმ ქვეყნებს, ვისაც ადრე ისტორიულად ვისთანაც უკეთესი მდგომარეობა ჰქონდა, ფარდობით. განათლების დაბალი დონისა და არათანობრობის მიზეზებს შორის ძირითადად მიგვაჩნია მასშტაბლებليس დაბალი ანაზღაურება მასშტაბლების პროფესიის, რომელიც არის უნიშნულოვნესი, არასაკმარისი, არასტანდარტო დაფასება და მასშტაბლების განვითარების ძდელობებში არათანაბრობა, ხშირიც და არათანმიმდევრულობა და ხშირიც სვილებები. როგორ შეიძლება გავხდეთ კეთილდღეობაში? ცხოვრები ქვეყანა? თუ მასშტაბების პროფესია სათანადო მიმზიდველად ვერ ოაქცევთ და თუ მასშტაბებს არ მივცემთ შესაბამის სტიმულებს, რომ მუდმივ განვითარების პროცესში იყვნენ და ასევე არ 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 შეოქმნით ამის შესაძლებლობს. სასამართლო დაები ხშირად წვლობით გძელდება. ასე ჩანს რომ სამოქალაქო საპროცესო კოდექსით გათვალისწინებული ვადების დარღვა ნორმაディქცა ვიდრე გამონაკლისად. აა ასე გაწეული დაგუიანებული დავები იწოვს მნიშვნელოვან ეკონომიკურ ზიანს. ამის ძირითადად ბევრი მიზეზი შეიძლება იყოს, მაგრამ ძირითადად მიზეზებად მიგვაჩნია ერთი მოსამართლის განხილვაში მყოფის საქმეების სიმარლე და მრავალფეროვნება შესაძლებელი ახლავე იყოს სუბიექტური ნუ ესეც სუბიექტურია, მაგრამ სხვა სუბიექტური ფაქტორები, როგორიც არის იგი ერთი მომსამართლის განწყობა ან მათი კვალიფიკაცია. აა გარდა იმისა, რომ ფინანსურ ზიანს არ მოქმნის დაგუენებული სასამართლო გადაწყვეტილებების, ასევე აა აკნინებს ნდობას სასამართლო სისტემის ადმინისტრატის და ზოგადად სამართლის პოვნისად. აა გარდა ამ ზიანებისა იგი და ვერც მნიშვნელოვანი პრობლემას წარმოქმნის სამოქალაქო საპროცესო კოდექსის ვადების დარღვა ეს არის მოსამართლებელზე თავად სამართლის დამცველებზე მორალური ზიანი ისინი ფაქტობრივად ამით კანონის დაঙ্ঘვებად იქცევიან გარდა ამისა იოლი ხდება მოს თითოეულ მოსამართლელზე შეર્ჩევिती ზემოქმედება საპროცესო კოდექსის დარღვის საბაბით თლიანობაში ასე ჩანს რომ ამას გარდა კიდევ ბევრი მიზეზია რომელიც გვაფიქრებინებს რომ სასამართლო სისტემის ჭიგნით დისციპლინის დაცვაზე, ჯანსაღი ზედამხედველობა და ანტიკორუფციული საქმიანობა სუსტია და მნიშვნელოვან გამგებობასებას მოითხოვს. როდესაც საუბრობთ თანასწორობაზე ჩვენ უპირველეს ყოვლისა გულისხმოდ შესაძლებლობების თანასწორობას. ეს არის მნიშვნელოვანი. შესაძლებლობების თანასწორობა, რაც ნიშნავს ადამიანების, ბავშვების, მოზარდების და მოსდილების უნარს შესაძლებლობას, რომ მიიღონ კარგი განათლება, ა გარდა ამისა, იპონ სამუშაო და დაწინაურდნენ თანამდებობებ ზე ობიექტური კრიტერიუმების შესაბამისად. ამას გარდა თანასწორობისთვის მნიშვნელოვანი ხელშეწყობის შესაძლებლობები, თანასწორობისთვის მნიშვნელოვანი ხელშეწყობის ფაქტორია ქვეყანაში ჯანსაღი კონკურენტული გარემოს არსებობა და ასევე შესაძლებლობების შექმნა იმ ადამიანებისთვის, შემოქმედებითი ნიჩიით და შესაძლებლობებით აღსავსე ადამიანებისთვის, ვინც პროფესიად, ბიზნეს და მენეჯმენტს კი არ ერჩევს, ერჩევს კულტურის შემოქმედების, სპორტის სხვადასხვა სახეობა, სადაც პატარა ქეყნის საბაზრო ეკონომიკა ვერ უზრუნველყოფს განვითარების შესაძამის პირობებს. ხelasticsearch სრულების, გაზრახობების, გაზრახობების მისწრაფებების შეფასება არის ძალიან სუბიექტური საკითხი და არ უნდა იყოს გამოყენებული რაიმე საზომად. ობიექტური საზომი არის ხელისუფლების ხელისუფალთა რეალური მიღწევები ქვეყანაში განათლების ზრდის, სამართლიანობის განткиცების და შესაძლებობების თანასწორობის ამაღლების თვალსაზრისით. თუ როგორ შეძლებენ ხელისუფლები ყოლაფერზე წინ დააყენონ საზოგადოების, ძალკეული ადამიანების და ქვეყნის ინტერესები და ამაღლონ განათლების დონე, გააძლიერონ სამართლიანობა და ხელშეუწყონ შესაძლებობების მაქსიმალური დაახლოებას იმის რომ ვისაც ნაკლებ შეძლوي აქვს იმას თავმოყოლოს ეს შესაძლებობები ამას განსჯის ისტორია და მომავალი თაობები და ეს რაღაც 15-20 წელიწადში მოხდება ამ პრობლემებზე და მათი გადაწყვეტის გზებზე მეტი შეიძლება წაიკითხოთ ციგნში ჩვენ ვართ საქართველო მადლობას გიხდით ყურადღებისთვის უყურეთ ვიდეო ბლოგს ციგნებზე, ხოლმეცაც გაუზიარეთ და იყითხეთ კარგი ციგნები.